ნეოფაშიზმის მომძლავრების მიზეზები მაინც ვიტყოდი რომ სხვადასხვაგვარია ვთქვათ ისეთი როგორი რაფორმითაც ჩდება ევროპაში და რაფორმითაც ჩდება ჩვენთან. ერთი შეხედვით გონია და როდესაც ვლაპარაკობთ ევროპაზე მაინც ხა იქ ვერ წარმოგვიდგენია რომ შეიძლება ქონდეს ამა სოციალური საფუძვლები. მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის. აი საფრანგეთის მაგალითი რო ავიღოთ. სწორედ მნიშვნელოვან წილად ნეოფაშისტების ლეპენის ამ ნაციონალური ფრონტის ამომრჩევლის დიდი ნაწილი მაინც არის ის კატეგორია ადამიანების, რომლებიც გულაცრუებული არიან აი ამ დიდი ლიბერალური პარტიების პოლიტიკით. რომ ისინი იმდენად დაშორდნენ ხალხს, აი რაც მოხდა საფრანგეთში, ამერიკაშიც, ტრამპის არჩევნების დროს. იმდენად დაშორდა ლიბერალური ელიტები ხალხს და მათ ინტერესებს, რომ ეს ფაქტობრივად პარალელურ სამყაროებად ჩამოყალიბდა და მათ შორის კომუნიკაცია არ მყარდებოდა. ნეოფაშისტებმა, მემარჯვენე პოპულისტებმა შეძლეს დალაპარაკებოდნენ ხალხს მათვის გასაგებ ენაზე და მიეცათ ისეთი დაპირებები, რა არ აქვს მნიშვნელობა შეასრულებენ თუ არა, მაგრამ დაპირებები მიეცათ ისეთი, რომელიც მათვის გასაგები იქნებოდა. იგივე მომენტი გვაქვს ჩვენთანაც, არა? მემარჯვენე პოპულისტები გასაგებ ენაზე ელაპარაკებიან და მარტივ რეცეპტებს თავაზობენ. აი მაგალითი, ერთ-ერთი მაგალითი, ავიღოთ ევროპული მაგალითი და ავიღოთ ჩვენი მაგალითი. ევროპაში არის ეს გამაძლიერებელი, მე ვიტყოდი, ამ მემარჯვენე პოპულიზმის და ნეოფაშიზმის პირველ რიგში ემიგრანტთა ტალღა. ემიგრანტებს რო ხედავენ, რომლებიც მოდიან ძირითადად აღმოსავლეთიდან ან აფრიკიდან, ანუ ეკონომიურად დაბალი განვითარებული ქვეყნებიდან, ევროპელი ბიურგერი ამას აღიქვამს, რომ ეს მოდის ჩემ ხარჯზე სარჩენად. მე მართმევს რაღაცეებს და უარყოფითად განეწყობა და აგრესიულად განეწყობა, მაგრამ გამოხატვის დროს საინტერესო არის, აი ცოტა კომიკურიც კი არის, რომ არგუმენტაცია ხშირად არის სწორედ ლიბერალური. იმიტომ რომ როდესაც მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ ისინი სხვა კულტურის წარმომადგენლები არიან და კულტურული მიუღებლობა არის. აი თქვათ, არიან სექსისტები, ქალს პატივს არცემენ, ემუქრებიან გაუპატიურებით, ძალადობით, შემოაქვს საერთოდ ეს ძალადობრიობა. ან კულტურული სხვაობის არგუმენტაცია რომ მოდის, ეს რა თქმა უნდა ისევ და ისევ ლიბერალური არგუმენტებია, მიუხედავად იმისა, რომ ახმოვანებენ მათ მემარჯვენე ანტილიბერალური ძალებია, რა, უცხო არ გვინდა, იმიტომ რომ ის არის მოძალა და ის არის ის არცნობს ჩვენ ღირებულებებს, ქალთა უფლებებს, გენდერულ ბალანსს და ასე შემდეგ და ამდენად ის მე არ მინდა. არ ამბობს იმას მხოლოდ და მხოლოდ, რომ ჩემი ტვირთია, ეკონომიური ტვირთია, რომ უცხოელი შემოდის, არა? აქ შემოდის კულტურული უცხოობის მომენტი. ჩვენთან რამდენად ჩვენ არანაირ ეკონომიკას არ წარმოვადგენთ და ფაქტობრივად ვართ პარაზიტული ეკონომიკა, ეს არის რაღაცა კაზინოებზე და აი მდიდრულ ტურიზმზე აგებული და ფაქტობრივად რას დამიტოვებ და დასაქმება. ანუ ქართველი საკუთარ ქვეყანაში გრძნობს თავს, რომ აი ნახეთ როგორ შენდება ბათუმი, როგორი გაშენებულია თბილისი, როგორ შენდება, რამდენი ახალი სასტუმრო იქნება და კაზინოები, ანუ ფუფუნების ინსტიტუციები ჩნდება, არა, მაგრამ ქართველისთვის არ ჩნდება, რა. ძალიან ძალიან მიკროსკოპული პროცენტი ქართველების, ვისაც შეუძლია ისარგებლოს აი მოჩვენებითი ეკონომიკური წარმატებისა, რომელიც ჩვენთან ხორციელდება, რა, მთელი ამ შენებლობებით. ქართველი ხდება მოსამსახურე საკუთარი ქვეყანაში და მას მეტის პერსპექტივა არ აქვს. როგორი არის ანაზღაურება? ანაზღაურება არის მართლა კაბალურია, რა. ანუ დამამცირებელი, შეურაცხყოფელი, ძალიან დაბალი ანაზღაურება, მაგრამ ვინ ამ შემთხვევაში, ანუ რასაც ხელზე იხვევენ მემარჯვენე პოპულისტები და ეს ნეოფაშისტები, არის სწორედ თავარი იმალება ამ შემთხვევაში. რა არის ეს თავარი? შინაგანი ოკუპაცია და ამ ოკუპაციას ახორციელებს სწორედ აი ეს უმცირესობა მდიდრების, ბიზნესმენების, დეველოპერების, ბანკირების, რომლებიც ქართველ მოსახლეობას, საქართველოს მოქალაქეებს აყენებენ მართლა რაღაც მონობგომარეობაში. ჩვენ ამას ხედავთ მაღაროებში, ხედავთ აი მცირე საწარმოებში, რომელიც არსებობს საქართველოში,
უფრო აშკარად ხედავთ სასტუმროებში, რესტორნებში, კაზინოებში, სუპერმარკეტებში, ეს ხო რაღაცა მონური სამსახურები არის არა და ვინ ახორციელებს ამას, რა უცხოელი ახორციელებს ამას, ქართველი აკეთებს. შესაბამის კანონმდებლობას ქართველები ქმნის. ჩვენ კანონსაკანონმდებლო ორგანოებში ბიზნესმენები ყავს, რომლებიც ისინი საკუთარი ბიზნესის ლობიც აღარ ქვია ამას, არა? საკუთარ ბიზნეს უქმნიან იდეალურ პირობებს. ადამიანები, რომლებიც გულწრფელად გამოდიან აი ნეოფაშისტურ აქციებზე, მათ ძალიან ხშირად უბრალოდ ეს არის ადამიანებში დაგროვილი უკმაყოფილება და უკმაყოფილების შედეგად წარმოშობილი აგრეთვე აგრესია, იმიტომ რომ მათ დაკარგეს რწმენა პოლიტიკური ელიტების, დაკარგეს რწმენა იმისა, რომ სახელმწიფო რაღაცა პოზიტიურს გააკეთებს მათთვის და პოპულისტური ძალები ადვილად იყენებენ აი ამ უკმაყოფილებას და პროტესტს საკუთარი მიზნებისათვის. მაგრამ ადამიანში, რომელშიც არის აი ეს ძალიან დიდი დაგროვილი გაღიზიანება და უკმაყოფილება, იმიტომ რომ სოციალურად და ეკონომიკურად არის გაჩანაგებული და არაფრის იმედი არ აქვს, ის ეძებს საკუთარი აგრესიის, საკუთარი უკმაყოფილების გადმონთხევის საშუალებას. და ვინაიდან ჩვენში არ მოიპოვება არც ერთი სოციალურ თემატიკაზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა, ეს არის იდეალური ადვილად მოპოვებადი ლუკმაპური ნეოფაშისტებისათვის. დავაკვირდებით, ვინ უდგას იგივე აი ნეოფაშისტ პოპულისტებს სათავეში? ისინი სწორედაც რომ დიდი კაპიტალის წარმომადგენლები არიან, პირადადაც კი იგამოჩნდნენ საკმაოდ დიდი კაპიტალის ფლობელი ადამიანები, რომლებიც აი ამ ხალხს და მათ უკმაყოფილებას იყენებენ ისე და ისე საკუთარი როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური მიზნებისათვის. პუტინის რუსეთის იდენტობის განსაზღვრელი და ანტიდასავლურობის განსაზღვრელი გადაიქცა ჰომოფობია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ამ პუტინის აპარატში ჰომოსექსუალები არიყვნენ ან მის ელიტაში. ეს არის სახელმწიფოს კონკრეტული სისტემის, კონკრეტული რეჟიმის თვითიდენტობის გამომხატველი. რომ დასავლეთი ეს არის ლიბერასტები, ეს არის რუსული გამოგონილი სიტყვა და პრინციპში ვინც ამ სიტყვას ხმაროს ფაქტობრივად პირდაპირ ჯდება რუსულ პროპაგანდაში, პუტინის პროპაგანდაში, ეს ლიბერასტები, ეს მოიგონა რუსეთმა სწორედ ანტიდასავლური განწყობის გასაღვივებლად. რამდენადაც რუსეთი როგორც თავად იმპერია, დანგრეული იმპერია, აი მისი რევანშისტული განწყობა დასავლეთის წინააღმდეგ არის ამაზე აგებული, რა ესენი არიან, ისინი გურყვნიან და შესაბამისად ქართველი ნეოფაშისტები არიან დამატება რუსული პუტინის იდეოლოგიის. ეს ღიად ხდება, რა ისინი არც მალავენ, ზოგიერთი პრიმაკოვის ფონდის დირექტორი რო გეყოლება ქართველი ნეოფაშისტების ერთ-ერთი ლიდერი, გასაგებია რომ ეს რუსეთის ღია რეზიდენტურა არის, რა. ან ის ბიზნესმენები, რომლებიც რუსეთში არიან რეალურად მოღვაწეები, მაგრამ აი აქ მათი დავალებაა, რომ წყალი ამღვრიონ და შუღლი აღვიონ და სიბინძურეები აკეთონ, რა. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მალე კიდევ უფრო მეტ ხმას დაკარგავენ და არაფერი არ გამოუვათ.